მოგეს ამბების მეგობრებო. დღეს ჩვენ გვაქვს სატრენინგო დღე ახლებისათვის და ასევე ძველი პარტნიორებისათვის, ვისაც არჩეული აქვს პროგრამა, პარტნიორული პროგრამა, დადასტურებული აქვს და მუშაობს ჩვენთან ერთად. ჩვენი გუნდის წევრებისთვის, ასე ვთქვათ, ხო? დღეს დაუბრუნდებით იმ თემას, რასაც აქამდე ვატარებდით. წინა შეხვედრაზე ჩვენ გავიარეთ, რა განსხვავება არის, ამაზე ჩვენ რა თქმა უნდა კიდევ ვისაუბრეთ, მაგრამ რა განსხვავება არის ტრადიციული ქსელური კომპანიებსა და Skyward Community შორის. ეს იყო ჩვენი, ასე ვთქვათ, ძირითადი სამუშაო წინა ტრენინგზე, მაგრამ იმ განსხვავებებზე საუბრის შემდეგ დღეს მე მინდა დავუბრუნდე ზუსტად იმ ნაწილს, რა ნაწილს შეიძლება კიდე გავდეს ქსელურ მარკეტინგს Skyward Community, მაგრამ რატომ კეთდება ეს, რისთვის, რა ეფექტური შედეგები აქვს და ასე შემდეგ, ეს კიდევ სხვა საკითხი და დღეს ჩვენ აი ამაზე ვისაუბრებ სწორედ, ხო? ესე იგი, პირველი, რაც ამშვენებელია და უცებ უნდა აღნიშნოს, რომ ჩვენ სისტემაში Skyward Community-ის ბიზნეს პლატფორმაში არსებობს მეთოდიკა ინვესტიციების მოზიდვის, ადამიანების დაინტერესების, ჩვენების პრეზენტაციის, ჩვენი მასალის პრეზენტაციის, ჩვენების და სხვადასხვა, ასე ვთქვათ, დაინტერესების სხვადასხვა მიმართულება და როდესაც ეს ადამიანები ინტერესდებიან, შემოდიან კომპანიაში, ოფციალურად დაკეთებენ რეგისტრაციას, ის იქნება ლიდი, ეს იქნება ლიდი არის სოციალური ქსელიდან მოსული ადამიანი რეკლამით, რომელიც საერთოდ არ გვეცნობს. ასეთივე შეიძლება იყოს ჩვენი ნაცნობი, ჩვენი ახლობელი მეგობარი, პარტნიორი, თანამშრომელი და ასე შემდეგ, ხო, ნებისმიერი ადამიანი, რომელიც გადაწყვეტილებას მიიღებს, რომ დარეგისტრირდეს Skyward Community-ის პლატფორმაზე, გაიაროს რეგისტრაცია, ეს ადამიანები შემოდიან ჩვენ სისტემაში, რეგისტრირდებიან და ამას ქვია მეგობრებო, ჩვენი ახალი პარტნიორი, რეგისტრირებული ახალი პარტნიორი, რომელიც ხდება ან მხოლოდ აქციონერი, ან ხდება აქციონერიც, პარტნიორიც, თანამშრომელიც და ასე შემდეგ, ხო? ზოგადად მას ქვია რეფერალი. რეფერალების შემოსვლა ხდება ყველასი ერთნაირად, მაგრამ ეს არის უკვე ჩვენზე დამოკიდებული, თუ სად მივჩენთ მას ადგილს, საიდან მივცემთ რეგისტრაციის ბმულს, ეს იქნება ჩვენი პირადი ბმული, რომ მაგალითად პირველ დონეზე, ჩემი პირადი ბმული, პირველ დონეზე რეგისტრირებული ადამიანები არიან აი ასეთ სისტემაში, ესე იგი თქვა თქვენ ეს ვინმე X-ი და ეს ადამიანები, რომლებიც ამ ადამიანის პირადი ბმულით რეგისტრირდებიან, აი ესეთი ფორმით, ასე ვთქვათ, ესენი არიან რეფერალები პირველი დონის. თუ ჩვენ გვინდა, რომ გავზარდოთ ორგანიზაცია, სისტემა, ქსელები და გქონდეს გრძელვადიანი ორგანიზაცია, ამას ჭირდება საფუძვლის შეყრა და საფუძველი გამომდინარეობს იგიდან, რომ აი ამ რგოლიდან, ესე იგი ამ ჩვენი პირადი რეფერალებიდან ვარჩევთ ისეთ ადამიანებს, რომლებსაც უნდათ მუშაობა, რომლებიც მიხედავენ თავიანთ გუნდებს, იმუშავებენ ინვესტიციების მოზიდვაზე, განვითარებაზე, სწავლაზე, ტრენინგებზე, ყველაფერზე არიან, და ამ ადამიანებს უწყობთ ხელს, რომ მათ ქვემოთ, აი მაგალითად რომელიმე ეს ადამიანი ერთ-ერთი არის, აი ეს, ხო, ვთქვათ, Y, აი მის ქვემოთ გავაფორმოთ ერთი რეფერალი, მერე მის ქვემოთ მეორე, მესამე და ასე შემდეგ. ეს რას ნიშნავს, რომ ეს არის ჰორიზონტალურად განვითარებული მზის ფორმით განვითარებული სისტემა, რომლიდანაც შემოდის უფრო მეტი შემოსავალი და თუ კი ყველა ლიდი იქნება თქვენი პირადი რეფერალი, გამოდის, რომ თითოეული გადახდილი ინვესტიციიდან, ეს იქნება განადებით უსრული გადახდით, თქვენთან შემოდის 15% და შედარებით მსხვილი არის შემოსავალი, მაგრამ მუდმივად უნდა აფორმოთ პირველ დონეზე, რომ სულ კონდეთ ეს შემოსავალი, რომელიც ხიბლავთ, მაგრამ არსებობს გრძელვადიანი ინტერესები, როდესაც თქვენ წაახალისებთ, მიეხმარებით თქვენი ლიდები, თქვენს პარტნიორებს, რომლებსაც მუშაობა უნდა, განვითარება უნდა და ასე შემდეგ და მათ ქვემოთ გააკეთებთ ასეთ ორგანიზაციას, ჯგუფს, რომელთანაც ის თვითონ იმუშავებს. თუ ასეთი ადამიანი, თქვენი პირადი რეფერალი, პირადი პარტნიორი, პირადი თანამშრომელი, რამდენიმე გეყოლებათ, მინიმუმ 4-5 ადამიანი მაინც ჩათვალეთ, რომ მათ ქვემოთ განვითარებული ასეთი სისტემები, თქვენ მოგცემთ სტაბილურ გრძელვადიან შემოსავალს. ესე იგი, ბიზნესის სტაბილურობა, ბიზნესის გრძელვადიანი პერსპექტივა არის სიღრმეში და ფულის უფრო მეტი, ასე ვთქვათ, სტაბილურობას არ ვიტყვი, იმიტომ რომ მუდმივად უნდა მოიყვანოთ და მოიყვანოთ და მოიყვანოთ ახლები, არამედ შედარებით უფრო მეტი პროცენტი არის პირველ დონეზე გაფორმებული, ასე ვთქვათ, ადამიანებისაგან, ხო? ესე იგი, აი ეს სქემა, თუ
ჩვენ შევხედავთ ამ სქემას და როცა ადამიანი არ არის პრეზენტაციაზე ჩვენთან ნამყოფი, არ აქვს გარკვეული კონკრეტულად პრეზენტაციაზე იუნიცკის გეგმები, იუნიცკის გრძელვადიანი პროექტები, იუნიცკის ასე ვთქვათ პერსპექტივები, იუნიცკის წარსული, ისტორია და ის ყველაფერი, რაც დღეს Cairo Community-ში მოგვეცა ჩვენ აქციებთან მუშაობის პერსპექტივა, რაც გვაქვს, ჯერ კიდე გვაქვს წინ დრო 2014 წელს როგორ არის დაწყებული და რა საძირკველი აქვს ჩაყრილი, რა საფუძველი აქვს და რა მომავალი აქვს. თუ ამაში გარკვეული ადამიანი არ არის და მხოლოდ ხდება ასეთ ტრენინგზე ჩვენთან და ჩვენ ამას უხსნით წინა ტრენინგებზე ახალი პარტნიორები ყავდათ მოყვანილი, რომლებსაც პრეზენტაციაც არ ქონდათ გავლილი და მათი შეხედულება ზოგადად ეგრევე ჩამოყალიბდა როგორც ქსელურ კომპანიაში. სინამდვილეში კრაუდ ინვესტინგი არის მეთოდიკა, როდესაც ახალხო დაფინანსების მეთოდი დიდი გრძელვადიანი პროექტები ასე ვთქვათ მიდის პერსპექტივაში. აი ამ გრძელვადიან პროექტების დასაფინანსება ძვირად ღირებული რაც არის. თუ ღირება ეს პროექტები ნაკლები ფასი და ერთ ადამიანს შეუძლია რომ ინვესტიგება გააკეთოს, გასაგებია რომ ერთ ადამიანს შეუძლია, მაგრამ როდესაც არის გლობალური დიდი მსოფლიო დონის პროექტები, ასეთი კრაუდ ინვესტიგების მეთოდი ძალიან მიღებული ფორმაა და ამიტომაც ეს მეთოდი ამას ითვალისწინებს და ეს არ არის მარკეტინგული მარკეტინგის კომპანია. ხო, მიხვდით ხო? ესე იგი აი ეს პირველი გვერდი ნიშნავს სწორედ ამას. რა უნდა გავაკეთოთ იმისათვის, რომ ადამიანები დაინტერესდნენ, მოვიდნენ, როგორ უნდა მოვიდნენ, რა უნდა უთხრათ ასეთი, რა მეთოდი უნდა გამოვიყენოთ, რა ქმედებებში უნდა ვიყოთ და ასე შემდეგ. რა არის ეს ქმედება? პირველი, რასაც ჩვენ ნებისმიერი ადამიანი აკეთებს, არა იმიტომ რომ ჩვენ ვავალებთ, არამედ იმიტომ რომ ისინი კმაყოფილები არიან თავიანთი შენაძენით და ცდილობენ რომ ყველას გააგებინონ, მინიმუმ ოჯახის წევრებს გააგებინონ, გააგებინონ სხვასაც რომ ისინი ასე ვთქვათ, დაინტერესდნენ ამ აქციებით, გააგებინონ სხვასაც რომ მემკვიდრეობა შექმნეს, იყიდეს, შეინახეს და აქვთ მოლოდინის შემდეგ ასე ვთქვათ, თავის შვილებისთვის და შვილიშვილებისთვის გადასცენეს კაპიტალი თავიანთი და საინტერესო სარგებელიც ნახონ, ხო? რა ქვია ამ მეთოდს, რომლითაც შეიძლება ვინმეს რაიმე გამოგებინოს? დაპატიჟება, მეგობრებო. ვეპატიჟები იქ, სადაც მე ვარ, ვეპატიჟები ჩემთან სასაუბროდ ყავაზე, ვეპატიჟები ადამიანს, რომ მოუყო ჩემი ისტორია, წარსული თუ მომავალი თუ ჩემი გეგმები, ვეპატიჟები იმიტომ რომ მომენატრა, ვეპატიჟები იმიტომ რომ სიახლე მიდავაცნობო და ასე შემდეგ. ყველგან ვეპატიჟებით ადამიანებს. რანაირი ბიზნესი წარმო კონდეს, არა მნიშვნელობა მას ქსელური მარკეტინგი ერქმევა, იუნიცკის პლატფორმა ერქმევა, ნიკოლას ქსელი ერქმევა თუ რა ერქმევა, მნიშვნელობა არ აქვს. შენ თუ გინდა რომ იქ ადამიანი მივიდეს და შეიძინოს ზუსტად ის პროდუქტი, რომელიც შენ ნიკოლაში იყიდეს სიტყვაზე, ხო? ჩვეულებრივად ეპატიჟები და ეუბნები, მიდი იქ, არის ეს, შეგიძლია ნახო, იყიდო და ისიამოვნო. არ არის ეს დაპატიჟება? არის ეს დაპატიჟება. თუ დღეს ადამიანს დაპატიჟებასთან დაკავშირებით აქ რაიმე კომპლექსი ან ბარიერი, რატომ? ჩათვალეთ რომ თქვენ ნებისმიერ საკითხთან დაკავშირებით ადამიანი უნდა დაპატიჟოთ. აი მაგალითად, გვაქვს ჩვენ სოციალური ქსელები, თქვათ Facebook გვერდი გვაქვს, ხო? თქვენ როგორ ფიქრობთ Facebook გვერდზე რომ უგზავნით დამეგობრებას ვინმეს, ვინც გაინტერესებს? ეს დაპატიჟება არ არის. ეპატიჟებით ადამიანს, რომ გახდეს თქვენი მეგობარი Facebook გვერდზე. რატომ? იმიტომ რომ შემოვიდეს, გაგიცნოს, გნახოს, დაგათვალიეროს, შეგაქოს ან ლაიქი გაგიკეთოს. ყოველ შემთხვევაში შენ რასაც ფლობ, შენ საკუთარ გვერდზე, Facebook გვერდზე ინფორმაციას, ესე იგი შენ გინდა რომ ეს გააგებინო სხვას. ელემენტარული გაგზავნელი მეგობრობაც არის დაპატიჟება. მეტი არაფერი არ არის. თუ გინდათ ამას სხვა რამე დააფრთხილოთ, მაგრამ რეალურად პლატფორმაზე დაპატიჟებაც არის დაპატიჟება. თუ თქვენ Facebook გვერდზე უგზავნით მეგობრობას და ეპატიჟები ასეთი სახით და აკლიკებთ და ეპატიჟები, არის მეორე მეთოდი, მაგ მე ჩემი ბმული და ვაწერ. ეს მე შენ გეპატიჟები ინოვაციური სატრანსპორტო სისტემების პლატფორმაზე. გეპატიჟები შედი ნახე. ესე იგი ეს კიდევ ერთი დაპატიჟება, როდესაც ადამიანს აძლევს და ბმულს და ის აგზავნის უკვე ონლაინ სივრცით, აგზავნის პირდაპირ პლატფორმაზე, სადაც შევა აკრიფავს თავის სახელსა და გვარს და ის უკვე იქ არის. თუ Facebook გვერდზე დაპატიჟებას შევადარებთ ამას მეგობრებო, მასაც აქვს იქ თავის გვერდი. თქვენს გაქვთ იქ თავის გვერდი, იქ უკვე სახელი და გვარი მისი აკრეფილია, თორე შევსებული აქვს Facebook გვერდი. რატომ აქვს? რატომ არის სოციალურ ქსელებში ადამიანი? რატომ? იმიტომ რომ
მე თუ გავხსენე სოციალური ქსელები ნებისმიერი, სადმე დავდერა იმე ინფორმაციას იმას ნიშნავს, რომ ეს არის საჯარო და მე მაქ განზრახვა, რომ სხვას ვაჩვენო. აბარატობდეთ მაშინ იქ. შეინახეთ კონვერტებში, სახლში, კომპიუტერში შეინახეთ და კონდეთ თქვენთვის, მაშინ სოციალურ ქსელებში რატომ აქვეყნებთ თქვენს ინფორმაციას. ესე იგი თქვენ რამდენადაც ამაზე თანახმად რეგისტრირდებით ოფიციალურად, ავსებთ ყველა მონაცემებს. რატომ ავსებთ? იმიტომ რომ სხვამას დაინახოს შენ ვინ ხარ, რას აკეთებ და რა მონაცემებს ფლობ. გამიგეთ? აი ეს არის ყველაზე მთავარი. ესე იგი, თუ კი ჩვენ გვინდა რომ ჩვენი პლატფორმა, სადაც მე ვარ ახლა, მაგალითად Skype-ით კომიტის პლატფორმაზე, ხო? ვარ აქციონერი, სრული აქციონერი. წლების განმავლობაში ვყიდულობ აქციებს, ჯერაც არ გავჩერებულ ვარ. მუდმივად ვყიდულობ. მაქვს ნაკიდი შვილებისთვის, შვილიშვილებისთვის, მეუღლისთვის, ნათესავებისთვის და ასე შემდეგ. ახლობლებს ურჩია და იყიდეს, ხო? ესე იგი, მე თუ კი ამას ვაკეთებ და მომწონს, რას ვაკეთებ მე დღეს, თუნდაც სოციალური ქსელები და თუნდაც ახლა მე აქრო ვზივარ და თქვენ გესაუბრებით, მე ვავრცელებ ინფორმაციას იმაზე, რაც მე მომწონს და მინდა რომ ადამიანი ამ მისამართზე მოვიდეს და ნახოს იგივე, მიიღოს იგივე, შეიგრძნოს შეიძლება ჩემზე მეტი და იყოს ბედნიერი ჩემზე მეტად. კონდეს კარგი შემოსავალი და კონდეს კარგი სარგებელი. რა არის ამაში ცუდი? ამაში ყველაფერი ძალიან პოზიტიური და კარგია. ხომ ასეა? ეს კი პირველი ნაბიჯი, რომელზედაც ჩვენ ვლაპარაკობთ, ეს არის დაპატიჟების ნაბიჯი. ჩვენ ვეპატიჟებით ადამიანს ნებისმიერი გზით, როგორც თქვენ გეკომფორტებათ. ტელეფონით დარეკვით, სამე მოყარით, ყავაზე დალივით, სახში მოსვლით თუ სადმე წასვლით თუ ონლაინით თუ ზუმით თუ მნიშვნელობა რა აბსოლუტურად თავისუფალი ხართ არჩევაში, ნებისმიერ ადგილზე მოყავთ ადამიანი, ვირტუალურად თუ ოფლაინში და ამ შეხვედრაზე თქვენ აცნობთ იმ ინფორმაციას, რაც გაგაჩნიათ თქვენ, რაც მოგწონთ თქვენ გულწრფელად, რასაც აღწევთ თქვენ გულწრფელად, რა გაქვთ შეძენილი თქვენ გულწრფელად, არანაირი მოგონება, არანაირი ასე ვთქვათ, იზედმეტი თემები და ციფრები და სიტყვები, რომელიც თქვენი არ არის. არ არის საჭირო დაიზეპიროთ, არ არის ეს საჭირო. აი რამას თქვენად მოგიყვანოთ, რისთვისაც თქვენად ხართ. შემოსავლები გაინტერესებთ, იმიტომ ურეკავ თქვენს მეგობარს. ან იმელით ელაპარაკეთ თქვენი შემოსავლები, უთხარეთ პირდაპირ ეს. აი მე თქვენ ახლა იმიტომ ირეკავთ, რომ მე ამაში ფულს მიხდიან. თუ გინდათ რომ თქვენს გადაგიხადოთ, თქვენ შეგიძლიათ იგივე გაიმოროთ, რასაც ახლა მე ვაკეთებ. უბრალოდ დამაკვირდით რას ვაკეთებ. დამაკვირდით, მომისმინეთ ბოლომდე და მე თქვენს მიხვდებით, რომ აქ კარგი სარგებელია. ხდებით რა არის აქ თავარი? თავარია გულწრფელობა და თქვენი კმაყოფილება დაინახოს ადამიანმა, რომ თქვენ ხართ კმაყოფილი ამით და ამიტომაც მას იგივე სთავაზობთ. გამიგეთ? იგივე აქციებით და იგივე ყველაფრით. ესე იგი, ეს პირველი ნაბიჯი, მე ვფიქრობ, რომ ძალიან შეიძლება გაამარტივოთ თქვენ აზროვნებაში, ძალიან მარტივად გააკეთოთ ეს. რა შეიძლება იყოს მეორე ნაბიჯი? მეორე ნაბიჯი არის ის, რომ ერთი არის, რომ შენ მოგისმენ, შენს გულწრფელ შეთავაზებას მოუსმენ, შენს გულწრფელ გახარებას მოისმენს, რომ შენ ეს ყველაფერი გააკეთე და მოგწონს, მაგრამ მან რომ კარგად გაიგოს, სად შეიძლება მოხდეს. გასაგებია, რომ თქვენ უკვე დაგიჯერათ, უკვე ნდობა მოიპოვეთ. მან რომ ყველაფერი კარგად გაიგოს, ვაძლევთ საშუალებას მოისმინოს პროფესიონალური ვებინარები, პროფესიონალური პრეზენტაციები კომპანიის მიერ. იმიტომ რომ აქ არის ლაპარაკი პარტნიორობაზე, სადაც ადამიანმა უნდა გააკეთოს შენაძენი აქციების, გადაიხადოს თანხა, გადარიცხოს კომპანიაში და შემდეგ ამით მიიღოს თავისი წილი ანატოლი უნიცკის ტექნოლოგიების თანამონაწილე გახდეს. და თუ უნდა გახდეს ასეთი დიდი პროექტის თანამონაწილე, აი მისი დიდებულება უნდა გაჩვენოთ იქ, სადაც არის მოცემული მათგან კომპანიისგან მოცემულ ნებისმიერ ოფიციალურ საიტზე, რაც თქვენ მოგეწონებათ. აიღეთ და გადაუგზავნეთ. აიღეთ და ვებინარი გადაუგზავნეთ. დაესწროს პირდაპირ ჩართვის ვებინარს. შემოვა ადამიანი ვებინარზე, დაჯდება და უსმენს პირდაპირ ეთერში, ამ წუთში, ამ დროში, ამ საათზე მიმდინარეობს ვებინარი. შემდეგ რომ დაბრუნდება ვებინარების საიტზე, როცა დამთავრდება, ხო? და დაბრუნდება, იგი დაინახავს, რომ ეს ხდება 2014 წლიდან დღემდე. მეგობრებო, სისტემატიური ჩართვები, სისტემატიური აქტიურობები ამ კომპანიის ამ პლატფორმის, სისტემატიური გადახდები ბონუსების სახით, სისტემატიური აქციები და ასე შემდეგ წლების განმავლობაში გრძელდებოდეს და ეს იყოს მუდმივ სიტუაციაში კომპანიაში. ასეთი კომპანიები ძალიან იშვიათად არსებობენ წლები. არსებობენ 3 წელი, 4 წელი, 5 წელი, თქვა, ხო? წლები, როდესაც არსებობენ, ესენი ძალიან დიდი კომპანიები არიან. გლობალური დიდი
მილიარდიანი ბრუნვებით და კარგი შემოსავლებით და მათთან ყარად დგომის პერსპექტივა გაქვთ. ასეთი კომპანია არის Kyworth Community, რომელიც მეგობრებო 2014 წლიდან დღემდე 2022 წელია, ხო? რამდენი წელი გამოდის დააკვირდით? მუდმივად არის ფორმაში, მუდმივად არის წინსვლაში, განვითარებაში. და ყველაზე მთავარი რაც არის, და მე პირადად ეხა ჩემს დამოკიდებულებასაც ვიტყვი, ყველაზე მეტად მე აქ მომწონს განვითარების პროგრამები. იმიტომ რომ თუ ადამიანი მოხდება ამ პლატფორმაზე, ნებისმიერი ადამიანი, ნებისმიერი სფეროდან და განათლებიდან მოსული, მას აქვს პერსპექტივა 100%-იანი მთავარია თვითონ მოინდომოს სერიოზული განვითარების. ძალიან სერიოზული ისეთი განვითარების, რომ მას ეს უნარები გამოადგება სხვადასხვა სამსახურში, სხვადასხვა ბიზნესში, სხვადასხვა კომპანიებში. ეს ერთ პლატფორმა იქნება მისთვის, აი როგორც ყოველდღიური სამუშაო ფორმატი, სადაც მას განვითარება შეუძლია იმდენ მასალას გაძლევთ კომპანია. იქ სადაც არის ახალი ტექნოლოგიები, ახალი სატრანსპორტო სისტემები, სიახლე, რომელიც დღეს არსად არ არის და ჩვენ ვიცხოვრობთ სოფლიო ბაზარზე, ჯერ არსად არ არის და ჩვენ ვიცხოვრობთ ამას პლანეტაზე, ამას უდიდესი პერსპექტივა აქვს. უბრალოდ უნდა ცოტა შორს გავიხედოთ, ცოტა შორს რამდენიმე წლის შემდეგ დავინახოთ, 20 წლის შემდეგ დავინახოთ ჩვენი პლანეტა, 30 წლის შემდეგ დავინახოთ ჩვენი პლანეტა და რატომაც არა, იქ ხომ ჩვენი შვილები იცხოვრებენ. და თუკი ჩვენ დავინახოთ ამ პლანეტას, რა ხდება იქ ამ ტექნოლოგიებით, ჩვენ უკვე ზუსტად მივხვდებით, რატომ უნდა გავაკეთოთ ინვესტიცია კონკრეტულად ამ პლატფორმაზე და კონკრეტულად ამ ტექნოლოგიების თანამონაწილეები რატომ უნდა გავხდეთ. აი ამას ყველაფერს ამ მეორე ვებინარზე მეორე დაბიჯზე იგებს ჩვენი სტუმარი. ესე იგი, პირველი, სადაც თქვენი ნდობა უკვე მოპოვებული აქვს, მეორე, სადაც კომპანიის ნდობა მოიპოვა, იმიტომ რომ მან ნახა გრანდიოზული გეგმები და პერსპექტივები და განვითარებები და ასე შემდეგ, ხო? და მესამე ზარი, ამას უკვე შემდეგი ზარი ქვია. შემდეგ ზარზე უკვე თქვენ უნდა განსაზღვროთ ამ ორი დიდი ნდობის ფაქტორი. შემდეგ რა შეიძლება იყოს მესამე? რა მზაობა შეიძლება ქონდეს თქვენს მეგობარს? რა მზაობა შეიძლება ქონდეს ვიც, რომელიც სოციალური ცალებიდან მოვიდა? საიდან მოვიდა? უცხო ადამიანია, მაგრამ ჩვენ ეს ნდობა მოვიპოვეთ. რა მზაობა შეიძლება ქონდეს, იმის მიხედვით ჩვენ ვეუბნებით. ინვესტირება შეგეძლია, რეგისტრაცია შეგეძლია და უკვე გადავდივართ პრაქტიკულ ნაბიჯებზე, რომელიც შეიძლება უკვე სისტემაში ჩავმის საშუალებებით დავიწყოთ. შევთავაზოთ, რას მიიღებს აქედან ყველაფრიდან გარდა დივიდენდებისა და გარდა ექსაგებელისა, რომელიც არსებობს კომპანიაში. ხო? აი ასე მეგობრებო, და მეოთხე ნაბიჯი, ეს არის უკვე რეგისტრაცია თახის და დაიწყო და ასე შემდეგ, იმიტომ რომ აი აქვს უთა ტექნიკურ მხარესაც ჭირდება ხარჯები და თქვენი გვერდით ხომა ჭირდება. აუცილებლად ჭირდება ეს. ხო? შემდეგი ნაბიჯები რა უნდა გავაკეთო მე შემდგო? ადამიანი დარეგისტრირდა. შეიძლება ინვესტიციაც არ აქვს გაკეთებული. აქ მუჩაი ციკლებით, იმაზე რომ მან ფული არ გადარიცხა ჯერ. გადარიცხავს. თავარის არ არის, რომ თქვენ დაალოდოთ ის როდის გადარიცხავს. თავარის არის, რომ თქვენ ის არ დატოვოთ მარტო და როგორც ახალ პარტნიორთან დაიწყოთ ურთიერთობა და აი თუნდაც ამ 7 ამოცანის ამოხსნა მასთან ერთად. რა არის ეს 7 ამოცანა? ეს არის პირველი. განსაზღვრეთ მიზნები. რამდენად არის თანხვედრა თქვენ მიზნებთან მისი მიზნების. შეიძლება მოვიდა ადამიანი დიდი მიზნებით, მაგრამ მისი პირადი მიზნები საერთოდ არ არის კავშირში ჩვენ ბიზნესთან და ჩვენ კომპანიასთან, ხო? ამიტომ განსაზღვრეთ ეს მიზნები ერთად. მეორე, აქ წერია, სია შეადგინეთ თუ სახელებს. ეს სია რატომ წერია? თუ ადამიანს მუშაობა უნდა და მუშაობისთვის არის რეგისტრირებული, მას უკვე შეუძლია შეადგინოს სია ნამდვილად, ნაცნობების, ახლობლების და ასე შემდეგ, ან შესთავაზოთ ლიდოგენერაციაში თანამონაწილეობა. და აი ამ მონაწილეობაში, ლიდოგენერაციაში, ის უკვე ისწავლის, როგორ შეიძლება ადამიანი დაბადოს ამ ნაბიჯების მიხედვით, როგორც და ჩვენ ვილაპარაკეთ, ხო? ესე იგი, აი სია, რომელზედაც არის ლაპარაკი, არ არის საჭირო 1000 კაცის იყოს. შეიძლება უცებ მოუვიდეს ახალ პარტნიორს თავში იდეა, რომ მოდი ახლა მე რომ ამის შესახებ გავიგე, ამასაც ვუთხრა და ამათ თუნდა გავაგებინებ, შემიძლია დამეხმაროს ალბატონი სია, ჩემს მაგივრად ის აუხსნეს, იმიტომ რომ ჯერც ახალია და ამის ზუსტად არ არის. აქ არის ელემენტარო, შეიძლება ოჯახის წევრი იყოს, შეიძლება მეგობარი, პარტნიორი, მნიშვნელობა არ აქვს. ერთ ადამიანზე ყველა ფიქრობს ამ დროს ერთზე მინიმუმ, რომ მე რომ მოვედი და მიხარია რაღაც, მასაც გავახარო და გავაგებინო, ხო? აი აქ უკვე უნდა დაიგეგმოს აუცილებლად დრო ეს, ნიშნავს რომ ჩვენ არ ვტოვებთ ახალ
რეფერალს მარტო. არ დავერთ მარტო, ხო? აი, აქ უკვე დროის დაგეგმარებაზე ალაპარაკი, რომ ჩვენ გამოვყოთ დრო. თქვენ მიხვდებით თუ თქვენი ახალი რეფერალი ძალიან ცოტა დროს გამოყოფს თქვენთან შეხვედრისთვის და ვინმე სტუმრის მოყვანისათვის. ან პირიქით საერთოდ არ გამოყოფს, ანაც გამოყოფს, მაგრამ ყველაფერს მორჩება, მხოლოდ დარჩენილი დროიდან ისარგებლებს და იმ შემთხვევაში გიგეგმავთ თქვენ შეხვედრას. ჩათვალეთ, რომ აქ დაუშვებთ უზარმაზარ შეცდომას, თუ კი თქვენ ამას დათანხმდებით. ან ადამიანს აჩვენებთ, რომ თქვენ რა დროს გაწყობთ იმ დროს მოვა და ადამიანს ეუბნებით, რომ მე მჭირდება ამდენი დრო, რომ შენ სტუმართან ერთად მიგიღო და ის სტრატეგია გავაკეთოთ, რაც შენ გაინტერესებს. დავგეგმოთ ეს სტრატეგია. აქედან გამომდინარე, მიხვდებით რა დამოკიდებულება უკვე შექმნილი თქვენს ახალ პარტნიორს ამ საქმის მიმართ, ხო? და ვასწავლოთ, როგორ უნდა დაბადეშოს ამ შეხვედრაზე თავისი ნაცნობი, რომელზედაც იგი გათვლებს აკეთებს რაღაც. შეიძლება რა ქრა, ხო? თავი არის, მან მოისმინოს თქვენთან ერთად ჩატარებული პრეზენტაცია, მან უნდა მოისმინოს თქვენი პრეზენტაცია მის სტუმართან. შემდეგ უნდა მოისმინოს, როგორ სცემთ პასუხებს მის სტუმარს თქვენ და როგორ ეხმარებით მას. და აი ამ პროცესებში, პრეზენტაციის პროცესში და შეხვედრის პროცესში შეგვიძლია ჩართოთ ეს ადამიანი აი ამ პრეზენტაციაში. ხო, იტყვის ვიღაც, რომ ჩართო პრეზენტაციაში, რა უნდა ილაპარაკო, ჯერ საერთოდ ახალია, ხო? აი თქვენ წარმოიდგინეთ, სწორედ იმ ახალს აქ სალაპარაკო რა. მინიმუმ ის ერთი კვირის ისტორია, რომელიც მან თქვენთან ერთად გაიარა. მე გიტყვით, აი მაგალითად, თამაზი, ხო? თავის ვინმე თამაზი და აი თამაზი, თქვენ რომ მოხვედით, ამ გადაგაწყვეტინათ, რომ გაგეკეთებინათ რეგისტრაცია. მას მინიმუმ რეგისტრაცია გაკეთებული, ჩვენ ამას არ ვაცხადებთ, რომ ეს ინვესტიციები არ აქვს და მინიმუმ რეგისტრაცია გაკეთებული. მეტი არაფერი, ზუსტად ის რა ნაბიჯიცაა გაკეთებული, ზუსტად იმ ნაბიჯზე გიკითხებით, რომ მოდით ამა მითხარით ახლა. თქვენ რა ნაბიჯები გაქვთ გაკეთებული, მოუყვებით თქვენ სტუმარს, როგორ გადაწყვეტეთ რეგისტრაცია? რა მოგეწონათ ყველაზე მეტად? რა მოგხიბათ ყველაზე მეტად? რამ გადაგაწყვეტინათ, ხო? რა იყო ეს ნაბიჯები, რაც თქვენ გააკეთეთ და ის ესევე ძალიან მარტივად ყובה იმას, რაც მან გააკეთა და გამოდის, რომ ეს ადამიანი პრეზენტაციაში თქვენ გავთ ჩართული და ასე თქო ძალიან საინტერესო და საუბრობს. რატომ საინტერესო? იმიტომ რომ მან ეს გააკეთა ორი დღის წინ და იმ რეალობას ყובה გულწრფელად რა რეალობაშიც ის არის. თქვენ მას არ თხოვთ, რომ ყველები ელაპარაკოს, რომ 1000 დოლარიანი თუ 10000 დოლარიანი პაკეტი იყიდა. არ არის საჭირო. აი ნახეთ ახლა აქ რა ხდება. აქ წერია მეექვსე არის აბრავაჟდენი და აბრაბოთ კვაზრაჟენი. აქ მისი სტუმარი როდესაც იწყებს კითხვის დასმას, სულ არ არის საჭირო, რომ ეს ინვესტორი იყოს. არ არის დასაჩქარებელი. ნახეთ სამე უბნები თქვენ ამას. როდესაც მისი სტუმარი აქტიურდება და სვავს კითხვებს. აი რამდენიანი პაკეტი შეიძლება ვიყიდო, როგორ და ასე შემდეგ. პირველი შეკითხვა მოდის მასთან. თამას, შენ რომელი პაკეტი შეიძინე? აი სანამ ამ შეკითხვას დასვავს სტუმარი თამაზმა, რომელი პაკეტი შეიძინა? ისე უნდა წაიყვანო საუბარები რომ შეკითხვა დასვას მეორე არა და მესამე შეხვედრაზე. პირველი შეხვედრა შედგა დარეკვა, მეორე შეხვედრა როგორ თქვენთან, ხო? მეორე შეხვედრა იყო ვებინარებზე დასწრება და პრეზენტაციის მოსმენა. მესამე იყო უკვე გადაწყვეტილება ადამიანს ვკითხოთ რა მოეწონა და ასე შემდეგ, ხო? აი აქ უკვე ამზადებთ თამაზის რომ გააკეთოს ინვესტიცია. რატომ? იმიტომ რომ მისი სტუმარი პირველი რაკითხვას დასვას არის ეს. მეც გავაკეთებ იმას, რაც გააკეთა თამაზემ. კარგით, მას გავაკეთებ რეგისტრაციას. იმიტომ რომ თამაზი დარეგისტრირდა, ხო? მეც გავაკეთებ ამ რეგისტრაციას. არანაირი პრობლემა არ არის, ხდებით? როგორც კი თამაზი გადარიცხვას გააკეთებ, ზუსტად ასეთივე გულწრფელობით ეტყვის თავის მეგობარს. იცი რა? აი მე ხო გადავრიცხე თანხა. და ვიყიდი 1000 დოლარიანი პაკეტი განმადებით და სამიჯდა სულ რაღაც 200 დოლარი თვეში. ახლა მას გადავიხდი, შემდეგ რამდენიმე თვე კიდე გადავიხდი. და ფაქტურად მე ეს აქციები დამრჩება ასეთი რაოდენობის, აი ასე განმადებაში და ასეთ კომფორტულ სიტუაციაში, ხო? აი სწორედ ამ საპრავაჟდენიაში ყურადღება უნდა მივაქციოთ ხელის მეყოლება ქვია კლიენტის. აი აქ ხდება ეს პროცესები, როდესაც ის ადამიანი თუ კი მოვიდა მისი დაბადეშებით და უყურებს უ თამაზის რასაკეთებს, აქაც მასაც დაებადება ეს. პირველი რასაც აკეთებს იქნება რეგისტრაცია. და შემდეგ მასთანაც იგივე პროცესის დროს ის მან უკვე იცის, რომ მან უნდა გადარიცხოს თანხა, იმიტომ რომ გააკეთა თამაზი. ხდები? აი ასეთი მიდგომით შემდეგი ადამიანისთვის, მეორე ადამიანისთვის თამაზი უკვე მზად არის, ინვესტიციაც აქვს, ესეც აქვს, ისიც აქვს და პლუს კიდე აქვს ახალი რამ სათქმელი. აქ მას აქვს სათქმელი, რომ იცით რა, მე მყავს უკვე ახალი რეფერალი,
რომელიც მოვიდა და ზუსტად ისე გააკეთა, როგორც მე. ახლა ეს მეორე დაბადებული ვინც არის, მასაც მოუნდება რომ გახდეს რეფერალი. ესეც ხომ მისი ახლობელი და მეგობარია. და თუ ეს არის ლიდი, მეგობრები, ლიდერთან დაკავშირებით სპეციალურ სკრიპტებს და საულებებს არსებობს. ამისი არ შეგეშინდეთ. თუ ადამიანს მუშაობის დროს პროცესში აქვს ბარიერი ახლობლების დაბადებების ან ისე გარაკეთებს, შეგიძლიათ ლიდერთან დაკავშირებით ამუშაოთ და კარგი პრაქტიკა გაატაროთ. უ სხვა ადამიანებთან მაინც უფრო თამამად იქცევიან ხოლმე ჩვენი პარტნიორები, ხო? უფრო თამამად იქცევიან. ასე რომ მეგობრებო, ესე იგი ფაქტიურად ჩვენ საით მივდივართ, ჩვენ მივდივართ იქეთ, რომ აი აქ უკვე იბადება აზრი, რომ გავაკეთოთ ისეთი მიზნები ჩვენს ახალ პარტნიორთან ერთად, რომელიც მასაც ხიბლავს და ხედავს უკვე პერსპექტივაში, რომ მას რაც მოეწონა, თურმე მის გარდა სხვებიც არიან, ესაც ის მოწოდეთ. აი აქ უკვე შეიძლება მიზნების დაგეგმა მასთან ერთად, 5 წლის მიზნების, 1 წლის, 6 თვის, 1 თვის, 1 წლის და ყოველდღიური წკი. თუ ყოველდღიურ მიზნებს დავგეგმოთ, ჩვენს ახალ რეფერალთან ერთად იქნება ძალიან კარგი, იმიტომ რომ იქნება ესეთ ფორმაში, რომ იმუშავებს უფრო აქტიურად, ვიდრე თვეში ერთხელ შევხვდეთ. და სტიმულისათვის გავაგებინოთ ჩვენ ახალ რეფერალს, რომ აქ არსებობს კარიერა, აქ არსებობს კვალიფიკაციები, რომელთა შეგიძლია წინ წახვიდე და კიდევ წინ და კიდევ წინ გამიგეთ. ამიტომ აი ამ შემთხვევაში, ხო, ამ შემთხვევაში აქვე უნდა აღვხსნათ, როდესაც მიზნებს დავგეგმოთ მასთან ერთად, აქვე აღვხსნათ, რომ თუ კი შენ აი ერთი ადამიანი გვიყავს რეფერალი და კიდევ ორი თუ იქნება, გამოდიო შენ უკვე ლიდერის კვალიფიკაციისკენ მიდიხარ და შენთვის პერსპექტივაში განვითარება ძალიან კარგი იქნება და ლიდერის სტატუსიც გექნება. კომპანია პირადად მოგილოცავს ამ სტატუსს. ლიდერის სტატუსი პირველი არის კონსულტანტი, შემდეგ ლიდერი აი ნაბიჯებს გაივლის, საფეხურებს და ის იქნება ძალიან კმაყოფილი, რომ მან ასეთი ნაბიჯი გააკეთა, ხო? და აქვე აჩვენებ, რომ სულ რამდენი ადამიანის მოყვანის შემთხვევაში აი აქ მაგალითად აჩვენებთ ასეთ სქემას, რომ თქვენ შეგიძლიათ გახდეთ არამარტო ლიდერი, არამედ მასტერიც კი. შეგიძლიათ დაუგეგმოთ მასტერი იმისათვის, რომ გახდეს ლიდერი. ასეც იგეგმება ხანდახან, ზოგიერთ ადამიანს უფრო მეტი თამაშა ჭირდება, უფრო მაღალი, ზოგიერთ ექსპერტობა აქვს დაში და იწყებს ლიდერით. მაგრამ ზოგიერთ რეფერალს და პარტნიორს პირიქით, როდესაც ასე დიდ მიზნებს ელაპარაკები, მისთვის ძალიან შორეულია და შეიძლება მან უფრო მეტი ბარიერი გამოიწვიოს, გამიგეთ. ამიტომ თხილად უნდა გავაკეთოთ ეს ახალ პარტნიორთან, რომ ნამეტანი ბევრი, ასე ვთქვათ, დავალებები არ მეცეთ მას, ხო? და კიდევ ერთი ძალიან მნიშვნელოვანი რამეზე მიდა ელაპარაკოთ, ეს არის მეგობრებო, ყოველდღიური გრაფიკი, სადაც ჩვენ გვექნება შევსებული ყველა უჯრა. თუ კი ჩვენ ძალიან დაკავებულები ვართ, აი ან თქვენს ახალ რეფერალთან ერთად შეგიძლიათ გააკეთოთ ამ რაღაცა. მოიმიჩნე პლანა მიძელო, ერთი კვირის გეგმა შეგვიძლია გავაკეთოთ, ხო? ერთი კვირის გეგმაში ჩვენ უნდა ჩავწეროთ, რომ საათზე როგორ დაგეგმილი. ეს საათები არის მოლაპარაკებების საათები, კვირის დაბანანვა საათზე, 9 საათზე თქვათ რაღაც, 10 საათზე სამსახურში წასვლა და ასე შემდეგ. თქვენ დაინახავთ, რომ აქ ძალიან ბევრი თეთრი უჯრა რჩება. ეს ნიშნავს, რომ ამ თეთრი უჯრების განმავლობაში თქვენ შეგიძლიათ ჩასვათ თუნდაც Skyward Community-თან დაკავშირებული დარეკვების ზარები, დაბადებას, შეხვედრებზე შეწასვლა და ასე შემდეგ და ეს ადამიანი დატვირთოთ ისეთნაირად, რომ თვითონვე დაინახოს, როგორი აქტიური ადამიანია, როგორი დაკავებულია, რეალიზებულია და მას სიამოვნება მიანიჭებინოთ. თვითონი ადამიანი, რომელიც გზნობს, რომ იგი რეალიზებულია სრულად, თუ გახსოვთ რეალიზაციის ფორმულა, რა არის? რა არის რეალიზაცია ადამიანის? რა უნდა აკმაყოფილებდეს, რომელი კრიტერიუმით უნდა აკმაყოფილდებოდეს ადამიანი, რომ შეიძლებაოს, რომ ის არის რეალიზებული, ხო? აი რა არის ეს კრიტერიუმები? განიხილოთ. შემდეგ ტრენინგებზე ჩვენ როდესაც შევხვდებით, უკვე გადავალთ ამ თემებზე. რა არის რეალიზაცია? რა შემთხვევაში შეიძლება ჩავთვალო, რომ მე რეალიზებული ვარ? ხო, რა კრიტერიუმები და მაკმაყოფილებდეს დღეს ახალ თემაში არაორე, მაგრამ აი ეს გრაფიკი ამოვიღოთ აქედან. შევიტანოთ აქ ჩვენი სქემები, მე დავალებას გაძლევთ. სქემები ბოდიში ჩვენი გეგმები რაც არის, ოღონდ ტყილს არაფერს არ შევიტანთ და დავხედავთ, რომ თუ აქ ბევრი დარჩება თეთრი უჯრა, ეს ნიშნავს, რომ თელი კვირა მე ვარ უფრო მეტად თავისუფალი, ვიდრე დაკავებული. თუმცა მთლად ეს რეალიზაციასაც არ ნიშნავს, ხო? თუ
თუ თქვენ რეალიზაცია, სრული რეალიზაცია გინდათ, ესე იგი ამისათვის რა უნდა გავაკეთოთ, ამაზე შემდეგ მიმშველოთ, ხო? თავარი თქვენ ჯერ გააკეთოთ ეს ერთკვირიანი გრაფიკი ამის და შემდეგ უკვე მიმშველოთ რა არის აქ თავარი. როგორ უნდა გავაკეთოთ ისე, რომ ჩვენ რეალიზებული ვიყოთ, ბედნიერები ვიყოთ ჩვენი საყვარელი საქმით, ჩვენი ქმედებებით, ჩვენი შედეგებით და ჩვენი შემოსავლებით ამ შემთხვევაში ჩვენ ერთად რეალიზებული ვიყოთ, ხო? აი ეს მინდა დავალებათ მოხდეთ სახში. ძალიან საინტერესოა და ერთი მნიშვნელოვანი სლაიდი გავიაროთ კიდევ. რატომ უნდა ვაკეთოთ ჩვენ ყველა ის ქმედება, რაც უკავშირდება ჩვენ საქმიანობას სისტემატიურად? რატომ? რა არის ეს სისტემატიურობა? რაში? აი მაგალითად ადამიანი თვლის, რომ მე დაკავებული ვარ, მე ვმუშაობ, მე ვსწავლობ, ბავშვებმა იციან ხოლმე, რომ მაგალითად ლექციებზე რო დადის და როგორ აბარებს და ასე შემდეგ, ხო? სისტემატურად თუ არ აკეთებს ამას, კვირაში ერთხელაც მეცადინეობა ქვია, დღეში სამჯერაც მეცადინეობა ქვია, ხო ასეა? აი ნახეთ, რა უნდა შევიდეს სისტემატურ ქმედებებში, რომ თქვენი შედეგი იყოს, თქვენი ბიზნესი იყოს ეფექტური, შედეგიანი, თავის დროული. რა არის ეს? დაგეგმოთ თქვენი დრო. პირველ რიგში დრო, დრო არის ყველაზე ძვირფასი და ყველაზე ცოტა აკადემიას. უნდა ჩატაროთ პირადი პრეზენტაციები. თუ არა ყავთ აუდიტორია, ატარებთ თვითონ ერთადაც გინდათ. ჩემთან ერთად ჩაატარეთ თუნდაც, ხო? უნდა გააფორმოთ ახალი ადამიანები, დააპატიჟოთ ვებინარებზე, საკუთარ პრეზენტაციებზე, ტრენინგებზე და შემდეგ გააკეთოთ რეგისტრაციები მათი, ხო? ეცადეთ, რომ ყოველ პერიოდულად ეს იქნება კვირაში ერთხელ თუ როგორც იქნება, გაზარდოთ ხალხის რაოდენობა თქვენს ვებინარებზე და პრეზენტაციებზე, ხო? იმუშავეთ ადამიანებთან რეგულარულად, შეხვდით და ელაპარაკეთ ბიზნესზე და ხშირად შეხვდით თქვენს პარტნიორებს, თუ კი ისინი უკვე ყავთ. ხშირად როგორ დაგეგმეთ პარტნიორებთან შეხვედრა, რომ გააკეთოთ მათი ჩართულობა ბიზნესში და აი ამ მარკეტინგულ სისტემაში ჩასვათ, რომ მათ იცოდნენ რა უნდა აკეთონ იმისთვის, რომ მათ ჰქონდეთ კარგი შემოსავალი. და აი ამის შედეგად თქვენ მიიღეთ იმას, რომ მიაღწევთ შედეგს, რა გეგმაც გექნებათ, ხო? კარიერას, კვალიფიკაციას და ძალიან ბევრ თქვენს პრობლემას მოხსნით, თუნდაც ეს იყოს ფინანსური პრობლემა, იმიტომ რომ ეს ყველაფერი უკავშირდება შემოსავლებს, მეგობრებო. და ეს შემოსავლები Skyward Community-თან ერთად 2014 წლიდან დღემდე არასოდეს შეჩერებულა. ამ ბონუსებით ცხოვრობს ძალიან ბევრი ადამიანი, მოგზაურობს, სწავლობს განვითარებაშია და დასვენებაში და ასე შემდეგ. აი ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, რაც მე თქვენთვის მინდოდა მეთქვა და დღეს ამით დავასრულებ და შემდეგ შეხვედრაზე ვილაპარაკოთ რეალიზაციაზე, როგორ მიგვაჩნია ჩვენ რამდენად ვართ რეალიზებულები. ძალიან დიდი მადლობა ყურადღებისათვის, დღევანდელ შეხვედრისათვის, ვინც დამესწრო, მომავალ შეხვედრამდე, შემდეგ ოთხშაბათ შევხვდებით. კარგად ძანდებოდეთ, ახლანდეს.